ენდია იმ ახალი კვლევის პოლიტიკური ნაწილი გამოაქვეყნა. კითხვაზე ხვალ რომ საპარლამენტო არჩევნები ტარდებოდეს, რომელ პარტიას მისცემდით ხმას. Პირველ ადგილზე 24%-ით კოალიცია ქართული ოცნება, 16% აქვს ნაციონალურ მოძრაობას, 5% თავისუფალ დემოკრატებს, 4% პატრიოტთა ალიანს, 3% ლეიბორისტებს. კითხვაზე მოგწონთ თუ არ მოგწონთ. 87%-მა პატრიარქი დაასახელა, 52% აქვს გიორგი მარგველაშვილს, 51% ირაკლი ალასანიას, 45% დავით უსუფაშვილს, 84% უმცირესობის ლიდერ დავით ბაქრაძეს და 20% ირაკლი ღარიბაშვილს. NDI-ის დასკვნის მიხედვით მოსახლეობის უდიდეს ნაწილს არ აქვს გადაწყვეტილი, რომელ პარტიას უჭერს მხარს. მოსახლეობის 21%-მა დაასახელა ქართული ოცნება, როგორც მათ შეხედულებებთან ყველაზე ახლოს მდგომი პარტია, ხოლო 13%-მა ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. მოსახლეობა კმაყოფილია მინისტრების საქმიანობით. ისინი შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს საქმიანობას ყველაზე უკეთ აფასებენ, 43%. ყველაზე დაბალია ფინანსთა სამინისტროს საქმიანობის მოწონების მაჩვენებელი და 6% შეადგენს. მოსახლეობის 10% აფასებს პარლამენტის საქმიანობას კარგად. საქართველოს პოლიციის მოწონების მაჩვენებელი, რომელიც 2010 წელს 60% აღემატებოდა, 33%-ამდე დაეცა. წერია NDI-ის დასკვნაში. გიორგი ახალგაზრდა თეატრში, რომელიც უფრო დეტალურად მოგაწვდის NDI-ის კვლევების შედეგებს. გიორგი, მოგესალმებით და გისმენთ. მოგესალმებით, სოფო. ხვალდრომ საპარლამენტო არჩევნები ტარდებოდეს, რომელ პარტიას მისცემდით ხმას? ეს არის კითხვა, რომელიც NDI-ის წარმომადგენლებმა კვლევაში მონაწილე პირებს დაუსვეს. პირველი, კოალიცია ქართული ოცნება 24%, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა 16%, თავისუფალი დემოკრატები 5%, საქართველოს პატრიოტთა ალიანსი 4%, ლეიბორისტული პარტია 3%, ხოლო 45%-ს არ აქვს ამ კითხვაზე პასუხი ან არ სურთ საკუთარი პოზიციის დაფიქსირება. გადავიდეთ შემდგომზე, რაც შეეხება კითხვას, ხვალ რომ საპარლამენტო არჩევნები ტარდებოდეს, მიიღებდით თუ არა მონაწილეობას? საკმაოდ საინტერესო არის ამაზე პასუხი. გამოკითხულთა 56% ამბობს, რომ მივა არჩევნებზე, ხოლო 44% კონსტიტუციით მინიჭებული უფლების გამოყენებას არაპირებს და შესაბამისად არჩევნებზე არ მიდის. აი, ასეთი არის აი ამ კითხვაზე შედეგები. გადავიდეთ შემდგომზე და კითხვა არის ასეთი, რომელი პარტია დგას თქვენს შეხედულებებთან ყველაზე ახლოს? 35% ფიქრობს, რომ არც ერთი პარტია, ქართულ ოცნებას ასახელებს 21%, ერთიანი ნაციონალურ მოძრაობას კი 13%, არ ვიცი ასე პასუხობს კითხვას 13%, უარი პასუხზე 6%-მა განაცხადა, თავისუფალ დემოკრატებს ასახელებს 5%, ლეიბორისტულ პარტიას 3%, საქართველოს პატრიოტთა ალიანსს ასევე 3%. რაც შეეხება ინსტიტუციებს და კითხვას, როგორ შეაფასებთ საქმიანობას, აქ ჯანდაცვის სამინისტრო ლიდერობს, ყველაზე დიდი შეფასება სწორედ მას აქვს. შემდგომ მოდის იუსტიციის სამინისტრო, მესამე ადგილზე განათლების სამინისტრო, მეოთხე თავდაცვის სამინისტრო, სოფლის მეურნეობის სამინისტრო მეხუთე ადგილს იკავებს. NDI დაინტერესდა ასევე უწყებების მეთაურებს, როგორ აფასებს საზოგადოება, და კითხვა არის ასეთი: როგორ აფასებს საქმიანობას? პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი ლიდერობს აქ მეორე ადგილ, ლიდერობს პირველ ადგილზე, აქ მეორე ადგილს იკავებს საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი, მესამე ადგილს იკავებს საპარლამენტო უმცირესობის ლიდერი დავით ბაქრაძე, მეოთხე ადგილზეა საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი, მეხუთე ადგილს კი უმრავლესობის ლიდერი დავით საგანელიძე იკავებს. კვლევაში საინტერესოა ასევე ინსტიტუციების საქმიანობის შეფასება. პირველ ადგილზე კვლავ მართლმადიდებელი ეკლესია, მეორე ადგილზე ჯარი, მესამეზე იუსტიციის სახლები, ოთხეულში არის პოლიცია. აღსანიშნავია ისიც, რომ NDI-ის წარმომადგენლების თქმით პოლიციის რეიტინგი წინა წლებთან შედარებით დაეცა. მეხუთე ადგილზეა საქართველოს სახალხო დამცველის აპარატი, CESCO მეექვსე ადგილზეა, სასამართლო მეშვიდეზე, მთავარი პროკურატურა მერვე ადგილზე, ხოლო მეცხრე ადგილზე, ანუ ბოლო ადგილზე საქართველოს პარლამენტი. ახლა გადავიდეთ პერსონალურ რეიტინგებზე. პირველ ადგილს იკავებს საქართველოს პატრიარქი ილია მეორე 87%-ით, მეორე ადგილზეა საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი 52%-ით, მესამე ადგილზეა ირაკლი ღარიბაშვილი, თავდაცვის ყოფილი მინისტრი და ამჟამად თავისუფალ დემოკრატების ლიდერი 51%-ით, მეოთხე პოზიციაზეა პარლამენტი
საპარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი 45%, შემდგომ საპარლამენტო უმცირესობის ლიდერი მოდის დავით ბაქრაძე 44%, შემდგომ საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი 20%, საქართველოს ვიცე-პრემიერი და ენერგეტიკის მინისტრი კახაკალაძე 37%, რაც შეეხება თინახი დაშალს, ის 34%-ს მოწონს, მიხეილ სააკაშვილი მოწონს 30%, თუმცა აღსანიშნავია ისიც, რომ საკმაოდ გამოკითხულთა საკმაოდ დიდ რაოდენობას მიხეილ სააკაშვილი 47%-ს არ მოწონს, მანანა კობახიძე 28%-ს მოწონს, დავით ბერძენიშვილი 27%-ს, ნინო ბურჯანაძე 26%-ს და ასევე 26%-ს მოწონს ირმა ინაშვილი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსის ლიდერი. და მორიგი კითხვა ამ ორი მოსაზრებიდან რომელს ეთანხმებით. პირველი მოსაზრება არის ასეთი. ყოფილი პრემიერი კვლავ რჩება ხელისუფლების საქმიანობაზე გადაწყვეტილების მიმღებ პირად. ამ მოსაზრებას ეთანხმება გამოკითხულთა უმრავლესობა, ხოლო მეორე მოსაზრებას, რომ ყოფილი პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი აღარ არის გადამწყვეტილებების მიღების პირი, მას შემდეგ რაც თანამდებობიდან გადადგა, ეთანხმება გამოკითხულთა მცირე ნაწილი. უმრავლესობა ეთანხმება იმ მოსაზრებას, რომ ბიძინა ივანიშვილი კვლავაც რჩება ხელისუფლების საქმიანობაზე გადაწყვეტილების მიმღებ პირად, ხოლო რაც შეეხება პარტიულ მხარდაჭერას, პარტია ქართული ოცნების მხარდამჭერების 10% კმაყოფილია იმ მდგომარეობით, რასაც მიიჩნევენ, რა მდგომარეობაც არის. თუმცა დანარჩენი მოსახლეობა აცხადებს, რომ ბიძინა ივანიშვილი ან არ უნდა იყოს გადაწყვეტილების მიმღები ხელისუფლების საქმიანობაზე, ან უნდა იღებდეს გადაწყვეტილებას ოფიციალური პოზიციიდან. კვლევები რომ შევაჯამოთ, შეიძლება ითქვას, რომ მოსახლეობის დიდ ნაწილს ჯერ არ აქვს გადაწყვეტილი, თუ რომელ პოლიტიკურ პარტიას უჭერს მხარს. მოსახლეობის უმრავლესობას გადაწყვეტილი აქვს არჩევნებში მონაწილეობა, თუმცა არ იცის, რომელ პარტიას მისცემს ხმას და ბოლოს გეტყვით, რომ კვლევის თანახმად მოსახლეობა შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს საქმიანობას ყველაზე დადებითად აფასებს, ფინანსთა სამინისტროს საქმიანობას კი ყველაზე უარყოფითად. შეგახსენებთ იმასაც, რომ კვლევა ჩატარდა 27 მარტიდან 19 აპრილის ჩათვლით და გამოიკითხა 4360 პირი. სოფო